Ერჩეული შვილი დედაქალაქის მერს კომპანია Dexus თანგარიგებაში ადანაშაულებს Centerpoint-ის დამფუძნებელი აცხადებს, რომ მათ მიერ დაპროექტებული მშენებლობები მერის მხრიდან მიზანმიმართულად იბლოკებოდა. ერჩეული შვილი უგულავას თაბუკაშვილსა და სააკაძეზე Centerpoint-ის კორპუსების უსაფუძვლო დემონტაჟის ძებს ბრალს და პროკურატურას საქმის გამოძიებას თხოვს. ერჩეული შვილი ბრალდებას მერიაში დღის ბოლომდე უპასუხებენ. Საეჭო თემთხვევა, გიგი უგულავა და Dexus-ის ისინი არ შეიძლება ეს ემთხვეოდეს. Არ შეიძლება და მე ესეთი გონივრული ეჭვი მაქვს, რომ იმ თამუკაშვილის სახლის დანგრევაშიც ალბათ გიგის Dexus-ის ნაირი ან Dexus-ი ეხმარებოდა. Რა საფუძველი არსებობდა, როცა დაიწყეს შენობის დემონტაჟი და რა საფუძველი არსებობდა, როცა დაიწყეს შენობის აფეთქება? Ამ ხალხს 450 კაც და კომერციული ვისაც აქ ნაყიდი იმასთან ერთად 700 რას პასუხობდნენ და რატო ჩემსკენ რატო ამისამართებდნენ